გამარჯობათ მეგობრებო, დღეს განვიხილავ Assassin's Creed Mirage, სანამ დავიწყებდეთ გამოიწერე არხი რომ არ გამოტოვო სიახლეები. წავედით. თამაში გამოვიდა 5 ოქტომბერს 2023 წელს. მისი ფასია $50. სრული თამაშის გასვლა 15 საათს მოიცავს. Mirage უნდა ყოფილიყო Assassin's Creed Valhalla-ს დამატება, მაგრამ ეშმაკმა Ubisoft-ის მენეჯმენტმა გადაწყვიტა ცალკე თამაშად გამოეშვა. ამ ნაბიჯის ორი მიზანი ჰქონდა: ერთი ის, რომ დაეკმაყოფილებინა ძველისველ Assassin's მონატრებული ფანები, სადაც მთავარი პერსონაჟები ნამდვილად საძმოს წევრები იყვნენ და არა სხვა ვიღაც ამოუცნობი ხალხი, რომლებსაც ცხოვრება არ აქვთ და საერთოდ კავშირში არ არიან წინაპრებთან. Სწორედ შემქმნელები Ubisoft Bordix-ი იმდენად გაერთნენ ამ იდეით, რომ დასაწყისში დაებრუნებინათ მოთამაშეების საერთოდ დაავიწყდათ ის გზა, რომელიც ასასინებმა გაიარეს ბოლო 16 წლის განმავლობაში. ახლა ვისაუბროთ თამაში არასაჭირო ხაზის შესახებ. ბასემი მთავარი პერსონაჟი Mirage-ში, სანამ რამეს მიაღწევდა, მანამდე თავისი საშინელი ცხოვრებით იტანჯებოდა. ერთ-ერთი გამოსვლისას ყველა მის დაშას ცდილობდა, მაგრამ როშანი იყვანს დაცვის ქვეშ, რომელიც მასტერ ასასინია. სწორედ მას მიყავს თავშესაფარში და ასწავლის ასასინების კრედოს სიბრძნეს. ბასიმი არამარტო პერსპექტიული საძმოს წევრია, არამედ ცდილობს გაარკვეს საკუთარ თავში, თუ რა ჯინიესის მრება კოშმარებში. სწორედ ბასიმი როგორ გახდა ასასინი, თამაში არაფერს გვეტყვის ახალს. არც მასზე, არც საძმოზე, არც ძველ ორდენზე. Რომ მიუყვეთ სიუჟეტს, თამაში არის ხუთი ორდენის წევრი, რომლებიც ბოროტები არიან, ვაჭრობენ ხალხით და მათზე ექსპერიმენტს ატარებენ. სწორედ ბასიმის დავალებაა მათი თავიდან მოცილება და ბაღდადის განთავისუფლება. სწორედ ამაზე თამაშის სიუჟეტი წყდება. სწორედ ის ფაქტები, რასაც Mirage ყვება, მოთამაშისთვის რთულია დაიმახსოვროს და არ არის მიმზიდველი. ადგილობრივი ისტორიით ერთი მთავრესი მიზანია თამაშისთვის გადმოგვცეს, როგორ გახდა ბასიმი ასასინი. მადლობა არ არის საჭირო. სწორედ მთლიანი თამაშის განმავლობაში ეს ხუთი ორდენის წევრი იქნება თქვენი სამიზნე. მოკლავ და ეგრევე მთავრდება თამაში. მთავარი კითხვა იმაშია, რომ რისთვის არის საჭირო ეს ხაზი. ახალს ვერაფერს იგებ, ბასიმის გზა ქურდიდან ასასინამდეც არ არის საინტერესო, ნანახი გვაქვს. 16 ნაბიჯი უკან და არც ერთი წინ. თამაშის ფანებს უკვე ენატრებოდა ძველი ასასინი. სწორედ იმ მომენტიდან, როდესაც Unity გამოვიდა 2014 წელს, Ubisoft-მა თამაში თითქმის RPG-ს, Witcher 3 სტილს დაამსგავსა, მაგრამ ყველას გვინდოდა მკვლელი სიმულატორი. რამდენად ღირდა, რომ 2023 წლიდან გადავსულიყავით 2007 წელში, როცა სრულიად პირველი ნაწილი გამოვიდა. ამ კითხვას ვიდეოს ბოლომდე ნელ-ნელა ვუპასუხებ. თამაშის გეიმპლეი ერთმოქმედებიანი და ერთფეროვანია, ხოლო მთლიანი თამაშის ისტორია ღარიბი და მოსაწყენი. მთავარია ასასინის სული. ბასიმი არ არის ვიკინგი, არც ბერძენი, ის ნამდვილი მკვლელია, უხილავი, რომელიც ატარებს მაგარ მოსასხამს და აკეთებს იმას, რასაც მისი საძმო სხვა წევრები. აძრობს კედლებიდან ძებნილობის განცხადებებს და ასრულებს დავალებებს ჩუმად. საგუშაგოების გაწმენდა და 40 კაცის მოკვლა სრულად არ უჭირს. აი, სტელსის ვარიანტი ცოტა გამოასწორეს და შემქმნელებმა დაპირება შეასრულეს. პირდაპირი კონტაქტი მტრებთან გამოიწვევს მთავარი პერსონაჟის მალე დაღუპვას, მაგრამ აქ მთავარი საბრძოლო სისტემა დამყარებულია ნაბიჯზე და ნახტომზე. ბასიმს თავისუფლად შეუძლია მთლიანი მტრის ათეული მარტივად ამოხოცოს, აი, დამხმარე გაჯეტების ასრული დანები და ბოლის ბომბები სრულიად გაგიმარტივებენ საქმეს. ათეული კი არა ოცეული იყოს, მაგრამ ყველა გაჯეტი არ არის გამოსადეგი. არ გამომიყენებია საერთოდ ჩირაღდანი, მახეები და ხმოვანი ბომბები. სასროლი დანები, ბოლის ბომბი და დამაძინებელი ისრები საკმარისი იყო ყოველთვის ყველა მისიაზე. საბედნიეროდ ბევრი ფაქტორი ხელს უწყობს თამაშს. არ არის RPG სისტემა და მყისიერი მოკვლა. ადგილობრივ მცველებს არ აქვთ სიძლიერის დონე და ყოველთვის კვდებიან ხმლის თავში გარტყმით ან დამალული დანის დარტყმით. სწორედ ამიტომ, როცა ბასიმს უწევს მოკლავს რამოდენიმე მტერი, ერთი ბოლის ბომბი საკმარისია. აი, შესაძლებლობა უსწრაფესი მკვლელობის, ანიმუსის ბაგის დახმარებით ძალიან უინტერესოს ხდის ბრძოლას მტრებთან. ერთი სიტყვით რომ ვთქვათ, შემქმნელები რომ ამბობდნენ, ბრძოლას ჯობია გაექცე, უკვე მეცინება.
თამაში ძალიან სუსტი გამოვიდა, სადაც არ იგრძნობა ის ემოციები, რომელიც პირველ ასასინში ჰქონდა, ან თუნდაც ეციო აუდიტორეს ტრილოგიაში. მტრები ძალიან ბრმები და ყრუები არიან, იმ მომენტშიც არ აინტერესებთ არაფერი, როცა მკვდარ თავისიან შეამჩნევენ, მხრებს იჩეჩავენ და აგრძელებენ პატრულირებას იმის ნაცვლად, რომ განგა შეატეხონ. ბასიმის ეფექტურობა დამყარებულია ტალანტების ქსელზე, რომლებსაც ფანტომი, ტრიქსტერი და პრედატორი ქვია. უნარების ქულებს თამაში გაძლევს დამატებითი მისიის შესრულებაში და თამაშის ბოლოს სრულიად მარტივი ხდება მთლიანად აითვისო უნარები. ეტაპობრივად ბასიმ შეუძლია გააუმჯობესოს თავისი აღჭურვილობა, გაჯეტები, იარაღები და ჩაცმულობა. სასრულ დანებს შეუძლიათ მწვალ მჟავაში დაწვან მოწინააღმდეგე, ხოლო დამაძინებელ ისრებს მოწამლონ შხამით. ჩაცმულობას უმჯობესდება მხოლოდ ერთი უნარი, რომელიც ერთ კონკრეტულ ნივთთან არის დაკავშირებული, მაგრამ იარაღს ეზდება მოხვედრის სიძლიერე. მაგალითად, ცველის უნიფორმა აღდგენს სიცოცხლეს. გასაუმჯობესებლად, რა თქმა უნდა, გჭირდებათ რესურსები, რომლებიც მთლიანად სათამაშო რუკაზე ყრია. სიმართლე რომ ვთქვა, სულ რომ არ გააუმჯობესო ჩაცმულობა ან იარაღი, თამაშს ისე მარტივად გაივლი ბოლომდე, როგორც არაფერი. თამაში დავალებები ამ პრინციპით იხსნება. ბასიმი ასრულებს რამოდენიმე დამატებით დავალებას და მერე იხსნება მთავარი მისია. ორდენის წევრის ან ვიღაც ცუდი ადამიანის მოკვლაზე. კონკრეტულ ლოკაციაზე მისასვლელად შესასვლელი რამოდენიმეა, რომელიც უნდა იპოვოთ. მთავარი მისია, რომ გახსნათ, კიდევ გიწევთ დამატებითი მისიების შესრულება. თუ არ შეასრულებთ, გზა ჩაკეტილი იქნება. ჩვეულებრივი მაგალითი რომ მოგიყვანოთ, რომ მოკლა ერთ-ერთი ორდენის წევრი, ბაზარში უნდა შეასრულოთ ჩვეულებრივი მოქალაქის მოთხოვნები და შემდეგ მიხვალთ იმ ეტაპამდე, რომ გამოასალმოთ სიცოცხლეს ბოროტი ადამიანი. ხანდახან მთავარ მისიაზე გაძლევენ იმის საშუალებას, რომ გადაიცვათ და ისე მოკლათ მსხვერპლე. საწყენია ეს იდეა, როგორც წარმოიშვა, მაგ მომენტშივე მოკვდა და განვითარების საშუალება არ მიეცა. პრობლემა იმაშია, რომ კვლელობების სქემა არანათებს მრავალფეროვნებით. დროის განმავლობაში ეს ყველაფერი ემსგავსება მოსაწყენ ქვესტებს, სადაც ვიგებთ, რაშია დამნაშავე კონკრეტული ადამიანი, მაგრამ არსი არ იცვლება. უბრალოდ ერთ-ერთი მათაგანია, რომლებსაც ვკლავდით თამაშის წინა ნაწილებში. სხვა არანაირი ინფორმაცია არ არის. მოკლედ რომ ვთქვათ, ტამპლიერია რა, მოკალი. ამ სურათზე ასახულია ბასიმის კვლელობების ქსელი. თუ გახსოვთ, პირველ ნაწილში იყო ასეთი ზუსტად. მოუსმინე საუბარს, მოიპარე, მოკალი. მირაში ამ სქემას მიყვებიან, მაგრამ არა სიტყვა სიტყვით. განსხვავება მხოლოდ იმაშია, რომ თამაში ცდილობს შექმნას ნარატივი, მაგრამ იგრძნობა ის, რომ თვითონ შემქმნელები არ არიან დაინტერესებულები. უფრო მეტიც, Ubisoft-მა დაგვიმატა 2007 წლის ასასინის ფილტრი თავი, რომ ალტაირთან ვიგრძნოთ. ყველაზე ცუდი იმაშია, რომ თამაში კატსცენები ძალიან სუსტია. ინგლისური ლოკალიზაცია ხო საერთოდ გულისამრევი. როშანის ხმა იმდენად საზიზღრობაა, რომ გირჩევთ არაბული ლოკალიზაცია ითამაშოთ. ხმები უფრო ქარიზმატულია და კარგი მოსასმენი. თუ გახსოვთ, ადრე როგორ შეგეძლოთ ამჯდარი ყავის კამზე, შერეულიყავით ხალხში, მოგესყიდათ, რომ დაცვის ყურადღება გადაეტანათ. მირაჟი ამ მექანიკას სრულიად დაკოპირებს. არ ჭირდება ოღონდ. მთელი თამაშის გასვლა საერთოდ არ დაუმჯდარვარ სკამზე. არც მომისყიდია ვინმე. გვამის კარადებში შეტენვაც არ არის საჭირო, იმიტომ რომ ცოლების მარშრუტი იმდენად უბრალოა და მხედველობა ბრმაზე ოდნავ ხილული აქვთ, რომ სტელსი თამაში ნულდება. არტეფაქტების და სკივრების შეგროვების მისიები გაძლევთ უნარების ქულებს, რესურსებს და ახალ ჩაცმულობას, მაგრამ ეს ყველაფერი იმდენად ერთფეროვანია და მოსაწყენი, რომ თავარ მისიებს ძალიან გავს. არ განსხვავდება არც სირთულით და არც ეფექტურებით. მირაში ჩემი გადმოსახედიდან, როგორც ჩვეულებრივი მოთამაშე, რაღაც აკლია და თან ბასიმსაც რაღაც ჭირს. რაღაც ადგილებში ვერ შეუძლია მოეჭიდო, ზოგან მოსაჭიდებელი ადგილიც არ არის, ზოგან პერსონაჟის ანიმაციაც არაა. დააკვირდეთ, სურათს ამ ადგილზე სიმაღლე არის, მაგრამ ვერ ადის. ასევე ბასიმს არ შეუძლია ნებისმიერ ზედაპირზე ჩამოკიდება, მიუხედავად იმის, რომ არის ხელის მოსაკიდებელი. როდესაც რაღაცას გაურბიხართ ან მირბიხართ დავალებაზე ჩამოკიდებულს, გიწევთ ფიქრი, აქ შეიძლება მოეკიდოს, აქ არა, და ყოველთვის დაძაბული ხართ სიმაღლიდან, რომ არ ჩამოვარდეთ. ერთადერთი ამ თამაში გასაოცარი რაც არის, ეს არის Ubisoft-ის მხატვრების ნამუშევარი, მოხატული ბაღდათი. 10-დან 10 დაუწერდი ამ სილამაზეს. ფანტასტიკური ხედებია ყველგან და მიმზიდველი.
ახლა კი შეჯამების დროა. მართალია ტექსტი ზევით ცოტა აგრესიული გამოვიდა, მაგრამ თლად ასეცაც არ იმსახურებს. შემქმნელებმა თამაში ნოლიდან ააწყეს და პროექტი Back to Zero-ს გააცოცხლეს. ფანებს უნდოდა თამაში როგორც ადრე იყო და მიიღეს. ფანებმა დიდი ხნის ლოდინის, თხოვნების და Ubisoft-ის პოსტების აკლების მერე მიიღებს 2007 წელში დამაბრუნებელი ბილეთი. მაგრამ იბადება კითხვა, საჭიროა თუ არა ასეთი პირდაპირი მოძველებული ფესვების დაბრუნება 2023 წელს. არის რაღაც ნიუანსები, რასაც არ ავითარებენ, მაგრამ თლიან თამაშს აქვს პოტენციალი. თუ თამაში იყიდება ცუდად, ეს იმის დამადასტურებელი უნდა იყოს, რომ მოთამაშეებს ასეთი წარსულში დაბრუნება არ მოეწონათ. Ubisoft-ი ვერ გაიგებს, რომ დაბრუნება ზოგჯერ კარგია, რაღაც მომენტში სასიამოვნოცა იმ ყოლაფრის გახსენება, მაგრამ პროდუქტი არ უნდა იყოს ცარიელი და მოსაწყენი. დიდი სიამოვნებით ვითამაშებდი ასასინების რემეიქებს 2014 წლამდე. 10-დან 6 დავუწერ ამ თამაშს. მადლობა ყურადღებისთვის დღეისათვის. სულ ეს იყო გამოიწერი არხი, რომ არ გამოტოვო სიახლეები. დროებით.